Sezonuri gamotsuevebi. Rogor shevamtsirot virusuli infektsiebit gamotsveuli daavadebebis riski baushvebshi. Diagnostika. Prevencija da mkurnaloba. Sametitsino tsentr citos da atinatis gadatsemata tsikli. Tkuens kitkhobs pirdapir etershi upasuxebs Tbilisis sakhamtsipo sametitsino universitetis profesori. Meditsinis metsnierebata doktori, pediatri, sametitsino tsentr citos ekhimi konsultanti Nukzar Uberi. Zusti analizi da stori diagnozi efekturi mkurnalobis satsindaria. Sametitsino tsentri cito ert-ert-i saertashorisot akreditebuli laboratoria sakartveloshi. Gvisminet 105-ze da gviquret radio atinatsis Facebook gvertze. Gviras 24 februaris 17 saatze. გამარჯობა, ეთერშია სამედიცინო ცენტრ ციტოს და რადიო ათინათის გადაცემათა ციკლი. დღეს ვსაუბრობთ თემაზე სეზონური გამოწვევები, როგორ შევამციროთ ვირუსული ინფექციებით გამოწვეული დაავადებების რისკი ბავშვებში, დიაგნოსტიკა, პრევენცია და პროფილაქტიკა. გადაცემას მე მაია ფიფია უძღვები, ხოლო კითხვებს, რომელიც დღეს დაისმება გადაცემაში, უპასუხებს პირდაპირ ეთერში თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პედიატრი, სამედიცინო ცენტრ ციტოს ექიმი კონსულტანტი ნუგზარ უბერი. ბატონ ნუგზარ, მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. აი, პირდაპირ მნიშვნელობით გამოგგლიჯეთ დღეს პაციენტებს იმისთვის, რომ ჩვენს ეთერში პასუხი გაგეცათ იმ კითხვებისთვის, რომელიც გვაქვს იმ პრობლემთან დაკავშირებით, რაც ეს არის სეზონური პრობლემებს, რასაც სეზონურ პრობლემებს, რასაც ვეძახით. ეს ხდება ზამთარში, ადრე გაზაფხულზეც, ну, პრინციპში შემოდგომაზეც ხდება, როდესაც იწყება გაუთავებელი გაციებების რაღაც სერია, ციკლი და მშობლები ძალიან ცუდ დღეში واردებიან, თუმცა ალბათ ჩვენ გავაერთიანოთ ეს ყველაფერი და უფრო კონკრეტულად ვთქვათ, რომ ეს ყველა დაავადება, რასაც ჩვენ გაციებას ან გრიპს ან თუნდაც ეს სხვა რამეს ვეძახით, მწვავე ვირუსული დაავადებები, რომელიც ძირითადად სასუნთქგზებს უტევენ და მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექციები, რომელსაც სხვადასხვა ვირუსები იწვევენ. როგორ განვასხვავოთ ეს ორი ჯგუფი ერთმანეთისგან და პირველი შემთხვევაში რას ვაკეთებთ და მეორე შემთხვევაში რას ვაკეთებთ ეს სიმპტომები? საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში ათინაც მოწვევისათვის. და რასაკვირველია, აქ სერიოზული წვლილი მიუძღვის სამედიცინო ცენტრ ციტოს, რომლის ეგიდითაც მე აქ დღეს ვარ წარმოდგენილი თქვენ წინაშე. მინდა მივესალმო ჩემ ზუგდიდს და ჩემ ზუგდიდელებს დიდი პატივისემი. ჩემთვის კიდევ ერთხელ მინდა დავადასტურო, აქ არის ძალიან დიდი პატივია ჩემთვის თქვენთან ყოფნა. ეხლა როდესაც საუბრობთ სასუნთქი სისტემის ინფექციებზე, აი ამ პერიოდში რაც ჩვენ გადავიტანეთ როგორც ექიმებმა, ისე მთლიანად საზოგადოებამ, რაც დაკავშირებული იყო ეგრეთ წოდებულ H1N1 ვირუსის შემოტევასთან, როცა საუბარი იყო სერიოზულ წითელას ეპიდემიასთან, ანუ წითელათი დაავადების სიხშირის მატებასთან მთელ საქართველოში, აი ამ ჩვენ ახლა ექიმები აი ამ ყველა შესაძლო გამოწვევების წინაშე ვიდექით და სრული პასუხისმგებლობით მინდა ვთქვათ, რომ ჯანდაცვის მესვეურებმა ძალიან მაღალ დონეზე ჩაატარეს ყველა ის ღონისძიებები და სამკურნალო თუ პროფილაქტიკური ღონისძიებების მთელი კომპლექსი, რომელიც ამ დროს საჭიროა ქვეყანაში ჩატარდეს. მე მხედველობაში მაქვს ის პრევენციული და სამკურნალო ღონისძიებები, რომლითაც ეხლა ამ ეტაპზე, რომლის გამოც და რომლის დამსახურებაა, რომ ამ ეტაპზე შემცირდა მკვეთრად მომართვიანობა, მიმართვიანობა, როგორც ამბულატორიულად, ასევე ჰოსპიტალურ სექტორში, როგორც გრიპის ვირუსით, ანუ H1N1 ვირუსით და ასევე წითელათი მომართვიანობა. თუმცა პროგნოზი არის ასეთი, რომ შესაძლებელია იყოს, შესაძლებელია. მე კლინიცისტი ვარ და არა ეპიდემიოლოგი და არა სტავშვათ პროგნოზისტი, მაგრამ როგორც გეუბნებიან, თუმცა ამის მოდიში არიან დღეს ალბათ. მოდიში ვარ, მაგრამ რასაკვირველია, ეს ტალღა იქნება ძალიან ხანმოკლე თუ იქნა და ძალიან მსუბუქი. ეხლა რა შემიძლია უთხრა როგორც ექიმმა და როგორც მოქალაქემ, ჩემს თანამოქალაქეს? რა სიმპტომების დროს უნდა გავხდეთ დავიწყოთ აქედან? შეიძლება ეს სუბუქი ფორმა იყოს, შეიძლება ფორმა იყოს. პირველი რაც მინდა ვთქვა, რომ
ნიშნები, ანუ სიმპტომები, რომელიც სასუნთქის სისტემის ინფექციაზე მიუთითებს, ეს გახლავდა ყველა დედამ და ყველა მამამ ძალიან კარგად იცის, მით უმეტეს ბებიამ და ბაბუამ, რომ ეს არის ხველება, ეს გახლავთ სურდო, ეს არის სიცხე, ეს არის თავის ტკივილი, ეს არის საერთო მდგომარეობის გაუარესება, ეს არის უმადობა, არა იშვიათად ნაწლავთა დისფუნქცია, რომელიც სხვათა შორის H1N1 ვირუსს ახლდა თან, ნაწლავთა მოქმედების გახშირება, ანუ დიარეა, რასაც ჩვენ ექიმები ვეუბნებით, გულის რევასთან და ღებინებასთან ერთად. ამას ხას იმიტომ უსვამ, რომ არა იშვიათად თვითონ წამალიც, რომელსაც ჩვენ ვაძლევ და ვიყენებთ H1N1 ვირუსის სამკურნალო, თვითონ ტამიფლუ, რომელიც აღიარებულია როგორც ერთადერთი საშუალება ასეთი ვირუსული ინფექციის დროს, თვითონ იწვევს გულის რევას, ღებინებას და ნაწლავთა დისფუნქციას. ეს გვერდითი მოვლენები პლუს, მაგრამ თვითონ ეს ინფექციაც ნაწლავთა დისფუნქციით შეიძლება წავიდეს, შეიძლება და განვითარებულიყო. მე რა მინდა ვთქვა, ერთადერთი რასაც მშობლებს ჩვენ ვაფრთხილებთ და ვეუბნებით, ეს არის, რომ როდესაც სიცხის დამწევს არ ექვემდებარება. და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ H1N1 ვირუსისათვის ერთ-ერთი დამახასიათებელი უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი ნიშანი, ეს არის ცხელება, რომელიც სუდად ექვემდებარება სიცხის დამწევ საშუალებას. ბატონო, ჩვენ უკვე ყავს მსმენელი, სანამ ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს და მივცეთ საშუალება დასვას კითხვა, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, მოგესალმებით. მე მყავს ორი ბავშვი და მაინტერესებს, რომელი საკვები უწყობს ხელს ძვლების გამაგრებას და როგორ უნდა იკვებოს ბავშვმა, რომ სწორად წარიმართოს მისი ფიზიკური განვითარება. რომელი საკვები უწყობს ხელს ძვლების გამაგრებას და როგორ უნდა იკვებოს ბავშვმა, რომ სწორად წარიმართოს მისი ფიზიკური განვითარება. რა ასაკის არის ბავშვი? ბავშვების ასაკი თუ შეიძლება? 2 წლი ნახევრის და 4 წლის. ძალიან დიდი მადლობა, რომ გაჩაგვერდით 2 წლი ნახევრის და 4 წლის. მადლობა ზარისთვის, კარგად გაგზავნებოდეთ. კი ბატონო, საერთოდ ამ ასაკში ყალიბდება სერიოზული და სწორ აქცენტებს აკეთებს დედა და სწორად აინტერესებს, რომ ძვალსახსროვანი სისტემა ყალიბდება და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ რძე და რძის პროდუქტები არის ყველაზე გამდიდრებული კალციუმის პრეპარატებით, მას ჭირდება კალციუმი, მას ჭირდება ფოსფორი, მას ჭირდება ყველა სახის მინერალები და ეს ზოგადად რო ვთქვათ, მარტივად რო ვთქვათ, ჭირდება რაციონალური კვება. Ну, რაციონალური კვება მოიცავს რძე და რძის პროდუქტებს, ხორცს და ხორცის პროდუქტებს, ბოსტნეულს და ასე ვთქვათ, ყველა შესაძლო ინგრედიენტებით, მიკროელემენტებით იქნება გამდიდრებული ამ ტიპის კვება. ეს არის რასაკვირველია ფაფეულობა, ეს არის ბურღულეულობა, ეს არის რძე და რძის პროდუქტები, მაწონი, ყველი, არაჟანი, იოგურტი, ხაჭო, ნადუღი, ეს გახლავთ პირველ რიგში ხორცი, თევზი, თუ თევზზე ალერგია არ აქვს, ეს არის ბოსტნეული, ეს არის ხილი და ამდენად ეს სრულიად მოიცავს ყველა იმ დეფიციტს, რომელიც ამ პერიოდში ინტენსიური მზარდი ორგანიზმის პირობებში ჭირდება ბავშვს. ბატონო, როგორც ჩანს, ინტერესი დიდია დღეს და ალბათ არ უნდა მშობლებს გაუშვან ესეთი შესაძლებლობა და დასვან კითხვები. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ტელეფონის ნომერს, ვინც ვერ ხედავს მას ახლა ეკრანზე და გვისმენს პირდაპირ ეთერში, 571-07-1059. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საუბრობთ სეზონურ გამოწვევებზე, როგორ შევამციროთ ვირუსული ინფექციებით გამოწვეული დაავადებების რისკი ბავშვებში და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში დღეს თქვენს კითხვებს პასუხობს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პედიატრი, სამედიცინო ცენტრ ციტოს ექიმი, კონსულტანტი ნოგზა რუბერი და როგორც ჩანს კიდევ არის მსმენელი და გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, მოგესალმებით პირველში და მადლობა და შანსისთვის, მადლობა თქვენს სტუმარს. ბატონო ნოგზერთან მექნება შემდეგი კითხვა.
მშობლებისა და ექიმების ნაწილი კატეგორიულ უარსაცხადებს ანტიბიოტიკების მიღებაზე. ნაწილი კი ხშირად მიმართავს ამ მეთოდის სადაც კურნალობა ეს ეს ბავშვები დაიჭრან გართულებებისაგან. რა შემთხვევაში შეიძლება რომ ჰორმონალური პრეპარატები და პრეპარატები გამოვიყენოთ მათი ზუსტად ჯანმრთელობის დასაცავად? მადლობა კითხვისთვის. მადლობა ზარისთვის და კითხვისთვის. ეს ძალიან აქტუალური კითხვა და ხშირად გვისვამენ ამ კითხვას და სპეციალისტები პასუხობენ, თუმცა როგორც ჩანს, მაინც რჩება ეს. რჩება, რასაკვირველია, მედიცინასაც აქვს მეტნაკლებად ზუსტი და რაციონალური კრიტერიუმები, თუ როდის უნდა დაინიშნოს ანტიბიოტიკი. აი, ჩვენ საუბრობთ დღეს ვირუსულ დაავადებებზე და ამ შემთხვევაზე გავამახვილოთ მაშინ მონაწილეებს. ესე იგი, ამ ჭრილში რასაკვირველია გეტყვით, რომ ეს ცასახათ არის და ეს ნებისმიერი სტუდენტისთვისაც, სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტისთვისაც ჩვეულებრივი სიტუაციაა, რომ ანტიბიოტიკი ვირუსზე არ მოქმედებს. ანტიბიოტიკი მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ ბაქტერიის დროს, როდესაც არის სხვა მიკროორგანიზმი. ეხა პრობლემას რა განაპირობებს? არაიშვიათად ხდება ისე, რომ დასაწყისში ამბულატორიულ პირობებში ექიმს უჭირს გაარკვიოს, სად იწყება ვირუსული ინფექცია და სად გართულდა ის ბაქტერიული ინფექციით, რომ შეაფასოს დროზე სწორად და დროულად. ამიტომაც შექმნილია, ასე ვთქვათ, გადაუდებელი დახმარების სამსახური მთელ საქართველოში 6 წლამდე ასაკის ბავშვებში, როდესაც მიმართვიანობის პირობებში ხდება შესაბამისი ანალიზების გაკეთება, რათა გაირკვეს ვირუსული ინფექცია გართულებული უკვე ბაქტერიული ინფექციით და საჭიროა თუ არა ანტიბაქტერიული საშუალება, რაც მშობელმა გითხრა როგორც ანტიბიოტიკის სახით. რასაკვირველია, ეს დამოკიდებულია გარდა იმ გამოკვლევებისა ექიმის გამოცდილებაზე, იმიტომ რომ უნდა შეაფასოს რისკ ფაქტორები, რა ფონური მდგომარეობა პაციენტის და ბავშვის, და ამის მიხედვით მიიღოს გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ვირუსული ინფექციის დროს ანტიბიოტიკების გამოყენება არ არის მიზანშეწონილი და მთელ მსოფლიოში ამას არაკეთებენ. როდესაც არ არის დაზუსტებული გამომწვევის ბუნება და გამომწვევი, აი მაშინ შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ანტიბიოტიკი ინიშნებოდეს, მაგრამ ეს არ არის ისტორია და ეს აქვს ალბათ მხედველობაში პაციენტს. გარდა ამისა, დიახ, სარეკლამო ჭრა გვაქვს და გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბრს, სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, ეთერშია სამედიცინო ცენტრ ციტოს და რადიო ათინათის გადაცემათა ციკლი. საუბრობთ თემაზე სეზონური გამოწვევები, როგორ შევამციროთ ვირუსული ინფექციებით გამოწვეული დაავადებების რისკი ბავშვებში, როგორ უნდა ვიმოქმედოთ, როგორია პრევენცია და პროფილაქტიკური ზომები ამ შემთხვევაში. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კითხვებს ეთერში პასუხობს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პედიატრი, სამედიცინო ცენტრ ციტოს ექიმი კონსულტანტი ნუგზა რუმბერი. და ნომერსაც შეგახსენებთ აქვე, 571-07-1099, ვინც ვერ ხედავთ მას ეკრანზე. და ბატონო ნუგზა, მსმენელი ყვავს და მსმენელი გავიყვანოთ და გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. მაინტერესებს ინფექციის გადადების საშიშროება ინკუბაციის პერიოდშივე არსებობს თუ არა და რამდენი ხნის განმავლობაში არსებობს ეს საშიშროება, ანუ რამდენი ხანი არის გადამდები და უნდა ვერიდოთ? ძალიან დიდი მადლობა. რა ინფექციაზეა საუბარი? ვირუსული ინფექცია. დიდი მადლობა კითხვისთვის, ბატონო. დიახ, აი სხვა საინკუბაციო პერიოდზეა. აი ეგრეთ წოდებული საინკუბაციო პერიოდი, ანუ ის პერიოდი, ფარული პერიოდი, როდესაც შეიძლება გამომჟღავნდეს, ესე იგი, ინფექციის მიმღებლობიდან დაავადების კლინიკური სურათი. ეს არის რამოდენიმე საათიდან 24-48 საათი. არაიშვიათად რამოდენიმე საათშივე
გამოვლინდება და ეს გრძელდება ეგრეთ წოდებული გამომჟღავნების პერიოდი, ანუ ინკუბაციური პერიოდი ცოდნია მშობელს 24-48 საათი. აი სხვათა შორის ერთი რამეც მინდა ვთქვა, რომ არსებობს ზოგიერთი ვირუსები, როდესაც გამომჟღავნების პერიოდი, ინკუბაციური პერიოდი სტრაფად და არსებობს ზოგიერთი ვირუსები, როდესაც 24-48 საათი. და კიდევ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ესეთი ვირუსული ინფექციების გადადების წყარო მიჩნეულია და საერთოდ დადგენილია, რომ ეს არის ჰაერწვეთოვანი და კონტაქტური გზა. კონტაქტური, ესე იგი, ამიტომაც ურჩევთ ხოლმე ექიმები, რომ ჩახველება, ხველება, ცემინება უნდა მოხდეს ამ ნიღბით, ან ცხვირპირი უნდა დავიფაროთ, ხელი არ უნდა მივიდოთ, ხელით არ უნდა მივიფაროთ ცხვირპირი და მერე ეს ხელი არ უნდა გამოვიყენოთ შეხებისას, ან ამიტომაც გვირჩევს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, რომ ხელები ხშირად დავიბანოთ. ზაფხულში ჩვენ ვეუბნებით, ვამბობთ ასე: ხელები დაიბანეთ ხშირად და განსაკუთრებით ჭამის წინ. ზამთარში ჩვენ ვამბობთ, რომ ხელები დაიბანეთ ხშირად, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ფორმა გადამდები ასეთი ვირუსული ინფექციის. ჩვენ ისე მსმენელი გვყავს ხაზზე. კი ბატონო. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობათ. მოგესალმებით. მყავს 8 წლის ბიჭი. გამიაკრაჭინებს კბილებს. ანალიზები რო გაუკეთე ჭიაზე, სამჯერ გადავამოწმე და არ აღმოაჩნდა. მაგრამ სისხლის ანალიზში აქვს ეოზინოფილები მაღალი და რა ვქნა ამ შემთხვევაში? ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. ყველაფერი აინტერესებს შეურებს დღეს, ყველა კითხვაზე უნდა დავასწროთ. თქვენი შეფასებით ეგრეთ წოდებული ამ კბილების კრაჭუნი შესაძლებელია იყოს რამოდენიმე, ასე ვთქვათ, გამოვლინებასთან, არ მინდა სიტყვა დაავადება ვთქვა, ხო, ბევრმა იცის ასეთი რაღაცა. ერთ-ერთი მათგანი, კი ბატონო, შეიძლება იყოს ჰელმინთებით ინვაზია, ანუ ეგრეთ წოდებული ჭიებით, მაგრამ შეიძლება ეს იყოს ნევროზული მდგომარეობის გამოვლინება, შეიძლება ეს იყოს მომატებული სიმჟავიანობის გამოვლინება, შეიძლება ეს კიდევ სხვა მიზეზები ქონდეს. ამიტომაც რასაკვირველია, მშობელი იღლება სულ მუდმივად განავალში ჭიებზე ანალიზის გაკეთებით, მაგრამ ესეც მინდა აღვნიშნო, რომ შეიძლება არ აღმოჩნდეს განავალში ჭიები, მაგრამ შეიძლება ემპირიულად მივცეთ, მაგრამ არა ქიმიური საშუალება, არამედ მცენარეული. ამიტომ კლინიკურმა მედიცინამ შექმნა მთელი ჯგუფი მცენარეული ანტიჰელმინტური, ანუ ჭიების საწინამდეგო საშუალებებისა, რომელშიც შედის ძველი მამაპაპური საშუალებები, როგორც არის ნიორი, ბროწეული, შავი ქლიავი, კამა და ის გოგრა, რასაც ჩვენ, როცა არ ქონდა სერიოზული და ეფექტური წამლები ჭიების საწინამდეგო, ამას ჩვენი, ასე ვთქვათ, ხალხური მედიცინა იყენებდა. ამით რა მინდა ვთქვა, თუ ყველაფერი ეს გამოირიცხა, მაშინ ბავშვი მიუყვანეთ სტომატოლოგს, არსებობს სპეციალური ღამისათვის, კბილებისათვის დამცავი საშუალება, რომლის ან გამოწერა შეიძლება, ან შეძენა შეიძლება და საღამოს პირიზღრუში მოთავსებით ეს არასასიამოვნო პროცესი, როდესაც მშობლებს ძალიან აფიქრებთ და ძალიან აღელვებთ, ეს ეგრეთ წოდებული კბილების კრაჭუნი მოიხსნება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის. ჩვენ ისევ დაუბრუნდეთ და ეცადოთ, რომ ისევ მივყვეთ ვირუსული ინფექციების ამბავს. მინდოდა მეკითხა, რით ყველაზე ხშირად გამოვლენილი ვირუსული ინფექციები, რაც დამახასიათებელია ამ პერიოდისთვის, რომელია ესენი? ჩვენ ახლა ქონდა შემოსევა ეგრეთ წოდებული H1N1 ვირუსი, ეგრეთ წოდებული სეზონური ვირუსი. და მისი კლინიკური სურათი იყო ძალიან დამახასიათებელი. ეს იყო ცხელება, მაღალი ცხელება, რომელიც ცუდად ექვემდებარებოდა სისხლის დამწევს.
ეს არის თავის ტკივილი, ეს არის კუნცის ტკივილი, ეს არის ასე ვთქვათ ინტოქსიკაციის, ანუ ორგანიზმის არახელსაყრელი მდგომარეობის გამოვლინების ნიშნები, იმიტომ რომ პატარა ბავშვს როცა ეხება საქმე, შეიძლება იმან ვერ თქვას, რომ თავი ტკივა, ვერ თქვას, რომ კუნთები ტკივა, ვერ თქვას, რომ სახსრები ტკივა. ესე იგი, მცირედ გამოხატული სურდო, მცირედ გამოხატული ხველება. და ეს ხელებით მიმდინარეა ეს ვირუსი, გამომდინარე იქიდან, როგორ ფასდებოდა ავამყოფის მდგომარეობა, მსუბუქი მაშინ არ ინიშნება ანტივირუსული საშუალება ისეთი კლასიკური და ამ H1N1 ვირუსის საწინააღმდეგო, როგორიც არის ტამიფლუ, მსუბუქი ფორმების დროს არ ინიშნება და არც დაგვინიშნია. რაც შეეხება საშუალო და მძიმე ფორმებით მიმდინარე აი ამ H1N1 ვირუსით, მე წარმოვადგენ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პედიატრიულ კლინიკას ჟვანიას სახელობის. ჩვენ ეს პაციენტები ჩვენ სტაციონარში ბრავლად იყო წარმოდგენილი და ტამიფლუ ჩვენება იყო საშუალო და მძიმე ფორმით მიმდინარე H1N1. აი, მინდა კითხოთ, კითხვა მაქვს, რით განსხვავდება ეს ვირუსი სხვა ვირუსებისგან, თუმცა მეუბნებიან რომ სმენელი ყავს, გავიყვანოთ და მე გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობათ ბატონო, ნახსარა გამივესალმები, ასევე თქვენს მსმენელს და ესეთი შეკითხვა მაქვს. ცხოვრობთ პირველ სართულზე და ყავს პატარა ბავშვი 6 წლის გოგონა, რომელსაც შაშანწოს ესე დროს გაუკეთეთ ანალიზები და ცერე აქტიული ქონდა მაღალი, ასევე ქონდა ანტისტრეპტოლიზინის მაჩვენებელი მაღალი. მკურნალობის შედეგად ამაგუჭრეს მხოლოდ და მხოლოდ პოლიპები და გითხეს, რომ ეს მაჩვენებლები ნორმაში მოვიდოდა, მაგრამ სამწუხაროდ ახლა ამ დღეს ისევ იგივე მაჩვენებლები გვაქვს და რამდენად არის ეს დაკავშირებული ზოგადად ამ დასავლეთის ნესტთან და რას მივმართო, რომელ პედიატრთან გვირჩევდით მისვლას? იმიტომ რომ ისევ ამ ნამკურნალებ ყელს რო ვანახებ ექიმს, გვეუბნებიან რომ არაფერი საშიში არ ჭირს ბავშვს, არა აქვს სამწუხაროდ აუცილებლობა იმის რომ ანგინა მოაჭრან და ყელი ნორმალური აქვს და რას ვირჩევდით რა ერთი სიტყვით ასეთ პრობლემასთან მაქვს საქმე? კი ბატონო, სამწუხაროდ ექიმებს შორისაც არის არაერთგვაროვანი შეფასებები ამ კონკრეტულ კითხვასთან და კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით. პირველი დავიწყებ იმით, რომ რა არის ო ანტისტრეპტოლიზინი, რაც მშობელმა ახსენა. ანტისტრეპტოლიზინის ტიტრის მაჩვენებელი, რომელიც ამ შემთხვევაში გაკეთდა ექიმის შეფასებით და ეს სწორია, რომ გაკეთდა, არ გახლავთ რაიმე კატასტროფის მაჩვენებელი, არ გახლავთ რაიმე ძირეული შეფასების მაჩვენებელი. უბრალოდ ეს ამ შემთხვევაში, როდესაც ის ნორმის ზემო საზღვრებშია, ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვი რისკის ზონაში იმყოფება იმ ინფექციის გამო, რომელსაც სტრეპტოკოკი აკეთებს ორგანიზმში. ეს შეიძლება იყოს ერთ შემთხვევაში კარიესული კბილით, შეიძლება იყოს ადენოიდით, შეიძლება იყოს სხვა ინფექციაც და პირველ რიგში რა საკვირველია ნუშურების ანთება. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ როცა მაღალია ო ანტისტრეპტოლიზინი, მივადგეთ და აუცილებლად ტონზილექტომია, ანუ გლანდების ამოჭრა გავაკეთოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა მოხდეს ქრონიკული კერების სანაცია ორგანიზმში, ანუ რაც ნიშნავს ქრონიკული კერების მკურნალობა. მეორე შემთხვევა, მეორე ცერეაქტიული ცილა, რაცაც მშობელი იზახის, ეს ცერეაქტიული ცილა გახლავთ ბიოქიმიური მარკერი ანთების. მედიცინას ეგონა, რომ ის მარტო ბაქტერიული ინფექციის დროს იყო მომატებული. ეხა აღმოჩნდა, რომ ზოგიერთი ვირუსული ინფექციების დროსაც არის ძალიან მაღალი ცერეაქტიული ცილა. ამიტომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევას სჭირდება კონკრეტული სამედიცინო შეფასება და ანალიზი. თუ რასაკვირველია, ყველაფერი ერთად გასინჯვა, ლარინგოლოგის ანუ ხელყუსხურის ექიმის შეფასება, რამდენად ამოსაღებია ეს ნუშურა, ჯირკვლები, და რასაკვირველია კომპლექსური შეფასება ყველაფერი ერთად ლარინგოლოგთან, პედიატრთან ერთად ვიღებთ გადაწყვეტილებას. ეს პირველ რიგში არის პედიატრის საქმე.
ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ამ მოწურავი მოთქვენი პასუხი იმ პარგლებში, რა დროც გვაქვს ეხლა. მე ნაგისვით კითხვა, რით განსხვავდება ეს ვირუსი, რომელიც თქვენ ახსენეთ და რომლის შემოტევა გვაქვს ეხლა ამ სეზონზე, სხვა თქვა სხვა ვირუსებისგან, რაღაც გამოგინება არის და ეს განსხვავდება? Расაკვირველია, მაღალ ტექნოლოგიური მიდგომები არსებობს და ჩვენ შეგვიძლია რამოდენიმე წუთშიც გავაკეთოთ ვირუსის იდენტიფიკაცია. განსაკუთრებით ეს ეხება H1N1 ვირუსს და ჩვენ შეგვიძლია 1 საათი შიგნით დავადგინოთ ზუსტად აქვს თუ არა პაციენტს ეს, მაგრამ მედიცინა სხვა მიდგომაც აქვს, ემპირიული მიდგომაც, ანუ კლინიკური გამოცდილების მცდელობითი შეფასება და თითეული ვირუსისათვის ჩამოყალიბებულია მეტნაკლებად ის კლინიკური სურათი, ანუ ის ნიშნები, რომლითაც ის გამოვლინდება, დაავადება გამოვლინდება. აი მაგალითად ადენოვირუსული ინფექცია. ადენოვირუსული ინფექციისათვის დამახასიათებელია, რომ ესაც არის თვალის ლორწოვანი სანთება, ანუ კონიუნქტივიტი, რაღაცა ყელის ინფექცია, ცხელება. როდესაც არის ეს სამი ნიშანი, მაშინ ექიმი ზუსტად ამბობს, რომ აი თქვენ შულს აქვს ადენოვირუსული ინფექცია. მეორე შემთხვევაში აი მაგალითად როდესაც ეგრეთ წოდებული მშობლებმა იციან ვირუსული კრუპის სინდრომია, ჩახლეჩელი ხმა, მყეფარი ხასიათის ყველა ხმაურიანი სუნთქვა, 75%-ში ამას იწვევს პარაგრიპის ვირუსი და ეს ვირუსული კრუპის სინდრომი უხშირესად არის დამახასიათებელი პარაგრიპოზული ინფექციისათვის. მის გამოვლინებას წარმოადგენს. ამ შემთხვევაში ექიმს არ ჭირდება ვირუსოლოგიური კვლევა. ასევეა დაუშვათ ზოგიერთი ვირუსული ინფექციების დროს და ვიცი და არ ჭირდება. როდესაც კლინიკა იმდენად მოიხაზა წელს, როდესაც ჩვენ ზუსტად კიდევ ერთხელ დავადგინეთ და დავაზუსტეთ, რომ კლინიკური სურათი H1N1 ვირუსისა, მერე უკვე წავიდა ასეთი ზოგადი რეკომენდაცია, რომ არ გჭირდება ვირუსის იდენტიფიკაცია და ეს ზედმეტ ხარჯებს მოითხოვს და ზედმეტად კიდევ შეიძლება აღიზიანებდეს მშობელს. ჩვენ კლინიკურად უკვე ვსვამდით დიაგნოზს, რომ აქ არის H1N1 ვირუსი და მკურნალობას ადეკვატური და შესაძლებელი. გასაგებია, მსმენელი ყავს ხაზზე, პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ? დამჯობა, გასაგებია, ხმა? დია? მოგესალმებით, მოსალმები ბატონო გზას, ესეთი კითხვა მაქვს. მაინტერესებს რა ტემპერატურა უნდა შევინარჩუნოთ ოთახში, როდესაც ბავშვს აქვს ვირუსი და აი ბანაობის დროსაც რა ტემპერატურა უნდა იყოს? მადლობა. ძალიან საინტერესო საკითხვა. ხო, ზოგი საერთო წინააღმდეგია დაბანის ამ პერიოდში, ამაზეც ვარ. ავადმყოფობის დროს, რო გითხრათ, რა ავადმყოფობის დროს მაინც და მაინც დავბანოთ ბავშვი და წყალში წყლის აბაზანა მივაღებინო და არ არის რეკომენდირებული, მაგრამ ოთახის ტემპერატურა და ჰაერის ტემპერატურას უკანასკნელ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობას ანიჭებენ ექიმები. იმიტომ რომ და ასე ითვლება, რომ ჯობია 18-20 გრადუსი იყოს ცელსიუსით, ყოველ შემთხვევაში არ აღემატებოდეს 21-22 გრადუს ოთახის ტემპერატურა. იმიტომ როცა ნაზალური ობსტრუქცია, ანუ ცხვირითუნთვის გაზნელება მაქვს, როცა ისედაც მცხელა ავადმყოფობის გამო სიცხე მაქვს, ესე იგი ჰაერის ტემპერატურა და განსაკუთრებით გათბობის სისტემა, რომლითაც ჩვენ ასე ვთქვათ ვსარგებლობთ, ძალიან სერიოზულ პრობლემა შეიძლება შეუქმნას ბავშვის ორგანიზმს. ამიტომ 18-20, მაქსიმუმ 22 გრადუსი ოთახის და ხშირი განიავება და ატენიანება ოთახის ჰაერის ტემპერატურა თქვით და წყლის აბაზანებზე საერთოდ ავადმყოფობის დროს დიდად არ არის რეკომენდირებული. რასაკვირველია, პრობლემური ადგილების ჰიგიენური პროცედურის მიღება ეს აუცილებელია ასეთ შემთხვევაში. ა ვირუსების ის სახეობები ახსენეთ, რაც ეს ყველაზე ხშირია და ეს ძირითადად უტევს ეს ყველაფერი სასუნთქ სისტემას, თუმცა არის ვირუსები, რომლებიც კუჭის ლორწოვან გარსზე მოქმედებს და ძალიან ის ინტენსიურად მესმოდა ამის შესახებდიახ და თუ შეიძლება ამის შესახებაც. აი ეს ეხა ყველა მშობელმაც იცის უკვე, იმიტომ რომ 2013 წლიდან საქართველოს
აცრის კალენდრის კალენდარის მიხედვით გაუთანაბრდა და გაუსწორდა ევროპულ და ამერიკულ აცრის კალენდარს. და იმიტომ რომ საქართველოში დაახლოებით 2013 წლიდან უკვე შემოვიდა ეგრეთ წოდებული როტავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. ეს როტავირუსი გახლავთ უხშირესი გამოწვევი ნაწლავური ინფექციის, ესე იგი ღებინებით და დიარეით, სხელებით მიმდინარე დაავადების. და მას შემდეგ რაც და უხშირესი გამოწვევია ვირუსული დიარეით მიმდინარე ვირუსული ინფექციის, რომელიც დიარეით მიდის. მას შემდეგ რაც ამ როტავირუსზე ჩვენი პატარები აიცნენ, კეთრად შემცირდა სხვათა შორის ვირუსული ინფექციით გამოწვეული ნაწლავური ინფექციები და ეს ვაქცინაციის გამარჯვებაა. და ამდენად კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ შიში იმისა, რომ ვაქცინა და ვაქცინაციის პროცესი რაღაც სერიოზულ პრობლემას უქმნის, ეს აბსურდია. საერთოდ ვაქცინა უქმნის პრობლემას, როდესაც არასწორად არის შერჩეული კონტინგენტი და არასწორ დროს არის აცრილი ადამიანი. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ნებისმიერი მაღალი რანგის და მაღალი რენომეს სამედიცინო ორგანიზაციები გვირჩევენ, რომ აცრა და ვაქცინაცია ეს არის უმთავრესი უსერიოზულესი ინვესტიცია ჯანდაცვის სისტემაში. არის ქვეყნები, რომლებიც ესე იგი, ასე ვთქვათ, ეს სავალდებულო ხდება. რასაკვირველია, საქართველოშიც არა, უკვე პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს აცრა უკვე ჩვენთან საქართველოში არის სავალდებულო. ვირუსულ ინფექციებს რო დაუბრუნდეთ და ამასთან დაკავშირებით გრიპის აცრები, ასე ვთქვათ, საერთოდ აი ეს ბავშვების შემთხვევაშიც უკვე დაიწყეს და მიმართავენ ვაქცინაციას. რამდენად ეფექტურია ეს ფაქტორი გზარ და როდის უნდა გაკეთდეს ბავშვების შემთხვევაშიც მით უმეტეს და რასაკიდან შეიძლება ვთქვათ? ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას აქვს ასეთი სლოგანი: გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ჩატარება არასდროს არ არის გვიან. რასაკვირველია, იდეალურია, როცა ოქტომბერში, ოქტომბრის თვეში, ზუსტად ამ დროს ჩვენ ქვეყანას შემოაქვს გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა და ეს ვაქცინა მოიცავს გასულ წელს ძირითადად რაც ცირკულირებდა იმ ვირუსის საწინააღმდეგო შტამებს. ამიტომ ოქტომბერში ჩატარებული და დაწყებული ერთწლიანი სხვათა შორის ეს ვაქცინა, მას იმუნიტეტი მხოლოდ ერთი წელი უგრძელდება. ოქტომბერში, როცა ადამიანი ჩაიტარებს გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციას, დაახლოებით 2-3-4 კვირაში უყალიბდება მას იმუნიტეტი, ანუ დაცვითი რეაქცია, და ის ზუსტად ნოემბერ-დეკემბრიდან იწყება თანდათანობით ვირუსული ინფექციის მატება და ადამიანი მზად არის საპასუხო რეაქცია მისცეს და დაცვითი რეაქცია მისცეს გაუწიოს ამ ვირუსულ ინფექციას. ამიტომ უმჯობესია და ასეთი იყო ჩვენი ჯანდაცვის მესვეურების რეკომენდაციაც თავის დროზე, რომ ავიცრათ გრიპზე, ავცრათ ყველა ის რისკის ჯგუფში შემავალი ადამიანები და რისკის ჯგუფში შედიან ქრონიკული გულსიზართა, ფილტვის, ცენტრალური ნერვული სისტემის, ონკოლოგიური, გემატოლოგიური პრობლემებით დაავადებული ადამიანები, რომელიც ექვემდებარება გრიპის აცრას და განსაკუთრებით ბავშვები რისკის ჯგუფში შემავალი. ბატონო გზარ, ბავშვების ბაღები, სკოლები მოგეხსენებათ ეს სისტემაა, როდესაც როგორც კი იწყება სეზონი, სულ გვესმის მშობლების ჩივილები, რომ ეს გაუთავებელი გაციებები და ასე შემდეგ. Ну, ნაწილი ბავშვებისა ინფიცირდება, ნაწილი ბავშვების პრინციპში არ ინფიცირდება. რაზეა ეს დამოკიდებული? აქ უკვე იმუნიტეტზე მოკლეთს და მერე მსმენელიც შავთოთ. მესმის, რასაკვირველია, ჯერადობა და სიხშირე, რითაც ბავშვები ავადობენ, ეს პირობითია და ნორმალურია. მაგალითად, ევროკავშირის ქვეყნებში ჯერადობა 6-8 ჯერ შეიძლება ბავშვმა იავადოს წლის განმავლობაში, ეს არ უნდა იყოს შეშფოთების, მაგრამ არა, მაგრამ ეს ინფექცია უნდა იყოს ხანმოკლე, მსუბუქი, გაურთულებელი და ძირითადად ანტიბიოტიკის გარეშე.
და პირობითია ზოგიერთი მშობელმა შეიძლება თქვას რომ ჩემი შვილი სამჯერ ავადობს და ეს არის ხშირი ინფექცია ანტიბიოტიკი ჭირდება ეხა ეს გასარკვევია სულადობა ოჯახის სიმჭიდროვე ფართი ბევრი ფაქტორი მუშაობს აქ მე იმ ბაღშიც ეკვემდებარება თუ არა ის ბაღის სტანდარტებს იმ სტანდარტებს და ყველაფერი ეს განაპირობებს რომ ვიღაცა ხშირად ავადობს ვიღაცა ნაკლებად ავადობს მაგრამ ფაქტია რომ ამ დროს ექიმის მიდგომა და კომუნიკაციის დამყარება მშობელთან რომ უნდა აიცრას გრიპის საწინააღმდეგოდ რომ ხალხრავალ ადგილებში მოვარიდოთ და მაინც და მაინც ძეხვი და სოსისი არ ვაჭამოთ ასეთ შემთხვევაში ეს ყველაფერი განაპირობებს მსმენელი გყავს და უკვე დასასრულს ტერმინ დივარს და მოვასწროთ უნდა ორივე სიტყვით პრევენციას და პროფილაქტიკას პრინციპში თქვენ ისაუბრეთ ამ თემებზე ფაქტიურად ხართ საუბრობთ გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. იცით რა მაინტერესებს, ანუ როგორი დამოკიდებულება გაქვთ ხალხური მედიცინის მიმართ? იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან გავრცელებულია აი ექიმბაშები, რაღაც ხალხური მედიკამენტები და ასე შემდეგ და რამდენად მიზანშეწონილია ეს რომ ვიცით. მადლობა კითხვისთვის. ნუ ძალიან ვერ ვიტყოდი, მაგრამ რაღაც ნაწილი ალბათ მიმართ. იცით რა ჩვენ ექიმები ვამბობთ ასე. ის რაც არის ფაქტებზე დაფუძნებული მედიცინა, ის რაც არის საერთაშორისო რეკომენდაციები. ეხა კლინიკები და ექიმები ძირითადად მუშაობენ მიღებული პროტოკოლებით, მიღებული გზამკვლევებით, მიღებული საერთაშორისო რეკომენდაციებით და რასაკვირველია შეიძლება რომ რძემ მინერალურ წყალთან ერთად, ну ხალხურ მიდგომებზე ვსაუბრობ, ზოგიერთი მამაპაპეული რეცეპტმა იმუშაოს, მაგრამ ამას სახსენეთ იყენებენ კიდევ ეს რასაკვირველია იყენებენ მაგრამ მე როგორც ექიმი როცა ასეთ რაღაცებზე ვსაუბრობ ვერ მივცემ მას მყარ გადაწყვეტილებას მყარ რეკომენდაციას რომ აი ეს გააკეთეთ და თქვენი პატარა კარგად იქნება იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ეს ტრადიციულია და ამას შეიძლება დიდი საფუძველი ისტორიული საფუძველი კონდეს ბევრი უბრალოდ მინდა ვთქვა მედიცინას აქვს მითები და რეალობა აღმოჩნდა რომ გვეგონა რომ ეს ასე იყო აღმოჩნდა რომ ეს ასე არ არის და ამის უბრალოდ კლასიკურ მაგალითს გეტყვით წყლოვანი დაავადების გამომწვევი გვეგონა რომ სტრესული სიტუაცია, ცუდი კვება, გიპოვიტამინოზი, კუჭის პლუსი წვევდა, 12 გოჯას წყლში წვევდა და აღმოჩნდა რომ ეს ყოფილა ბაქტერია, ჰელიკობაქტერი პილორი, რომელიც ზის ჩვენს კუჭნაწლავში და გარკვეულ პერიოდში 85-95% შეიძლება გამოიწვიოს ეს დაავადება. ამიტომ არის რომ თუ ამ ბაქტერიას დავადგენ, თუ ამ ბაქტერიას, ბაქტერიის არსებობას და მის კლინიკურ გამოვლენებას დავადასტურებ, უმკურნალებ ერადიკაციას, ანუ მოსპობ და კუჭის ფულს თუ 12 კუჭის ფულის მდგომარეობის დროს არ ჭირდება არავითარი დიეტა, არავითარი გიპოვიტამინოზის კორექცია. მესმის, შეშობრობ ჩვენ ვერ ვუპასუხებთ დღეს იმ კითხვებს, რომლებიც ალბათ უნდა დასმულიყო ჩვენი დროიდან გამომდინარე, რაც გამოყოფილია ამ გადაცემას საეთერო დროიდან გამომდინარე, ამიტომ უნდა დავასრულოთ სულ ორივე სიტყვით პრევენცია და პროფილაქტიკა და უნდა დავასრულოთ მესმის პირველ რიგში ეს ფორმატი ასეთია და პრევენცია და პროფილაქტიკა პირველი რასაც ჩვენ ახლა ყველანი ასე ხაზგასმით ვამბობთ რომ საერთოდ არა მარტო ბავშვი არამედ მოზილიც ავამყოფი ადამიანი უნდა იყოს სახლში იმიტომ რომ ის გადამდებია ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ამას უყურებენ მშობლები უსმენენ ავამყოფი უნდა იყოს სახლში რა მოზდილი რა ბავშვი მით უმეტეს რომ არ გაუშვათ სკოლაში არ გაუშვათ ბაღში იმიტომ რომ ის უკვე გადამდებია მან შეიძლება დაავადოს და ავნოს აბსოლუტურად ჯანმრთელ ჯანსაღ ბავშვს პირველი
და პირველი რაც მეტად კიდევ მნიშვნელოვანია, რომ რასაკვირველია პირველივე ნიშნების თანავე უნდა იყოს კომუნიკაცია ექიმთან. ეს იქნება სატელეფონო საუბარი თუ პირდაპირ მისვლა და უნდა გაგრძელდეს ეს კომუნიკაცია ექიმთან იმ პერიოდის განმავლობაში, სანამ ბავშვი ავათარებ. იმიტომ რომ არაიშვიათად ჩემი დიდი კლინიკური გამოცდილება ადასტურებს, რომ ფსუბუქად კი გავხდი ავად, ფსუბუქად კი დაიწყო ინფექცია, მაგრამ გართულდა. ამიტომ ღამე იქნება თუ დღე იქნება ექიმთან კომუნიკაცია უნდა გაგრძელდეს და ყოველი შეფასება, ყოველი გამოვლინება უნდა იყოს ექიმის მიერ შეფასებული. ამისათვის არსებობს გადაუდებელი პედიატრიული სამსახური მთელ საქართველოში, რომელიც სერიოზული მიღწევა გახლავთ ჩვენი ჯანდაცვის სისტემის და 24 საათის განმავლობაში იქ არის აღმოჩენა, დახმარება, შეფასება და კურნალობა ასეთ საშუალებებით. დიდი მადლობა, იმედი მაქვს, რომ თქვენს რეკომენდაციებს და რჩევებს გაითვალისწინებს ჩვენი მსმენელი და მაყურებელი. დღეს მე კი შეგახსენებთ, რომ საუბრობდით სეზონურ გამოწვევებზე, იმაზე, თუ როგორ შევამციროთ ვირუსული ინფექციებით გამოწვეული დაავადებების რისკი ბავშვებში. ჩვენი სტუმარი იყო თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პედიატრი, სამედიცინო ცენტრი ციტოსექიმი კონსულტანტი ნუგზა რომბერი. დიდი მადლობა ბატონ ნუგზა მოგზანებისთვის და იმედია კიდევ გვექნება საშუალება, რომ მივიღოთ თქვენგან ესეთი კონსულტაცია. მადლობას მოგახსენებთ. ეთერში იყო სამედიცინო ცენტრ ციტოს და რადიო ათინათის გადაცემათა ციკლი. სტუდიაში მაია ფიფიო მუშაობდი. კარგად ბრუნდებოდეთ. სეზონური გამოწვევები. როგორ შევამციროთ ვირუსული ინფექციებით გამოწვეული დაავადებების რისკი ბავშვებში? დიაგნოსტიკა, პრევენცია და მკურნალობა. სამედიცინო ცენტრ ციტოს და ათინათის გადაცემათა ციკლი. თქვენს კითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პედიატრი, სამედიცინო ცენტრ ციტოს ექიმი კონსულტანტი ნუგზარ უბერი. ზუსტი ანალიზი და სწორი დიაგნოზი ეფექტური მკურნალობის საწინდარია. სამედიცინო ცენტრი ციტო ერთადერთი საერთაშორისო აკრედიტებული ლაბორატორია საქართველოში. გვისმინეთ 105-ზე და გვიყურეთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე. კვირას 24 თებერვალს 17 საათზე.